რაც არ გვაქვს გარანტირებული არავის, არის ხვალინდელი დღე. კი. და ამიტომ ხანდახან კიდევ ერთხელ ხაზვას ვიტყვი რა, ხანდახან მე მანქანას არ ვატარებ, ამიტომ მანქანა ალბათ ცუდი მაგალითი იქნება, მაგრამ ნუ ხანდახან დღევანდელი Porsche მაკანი მერჩივნება, იმიტომ რომ მენდომება, რომ აი ეგ მაგ ჰორმონს რა ქვია? დოპამინი ქვია მაგ ჰორმონს? არ ვიცი ზუსტად დოპამინით. მე მგონი დოპამინი ქვია, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს, რაღაცა X ჰორმონი რომელიც გისწორდება. აი მინდა რომ აი დღეს გამოვიმუშაო დიდი დოზით ეგ X ჰორმონი პირობითად რა. იმიტომ რომ ხვალინდელი დღე გარანტირებული არ მაქვს. ანუ მე კიდევ ერთხელ ეს არ არის სწორი და არასწორი მიდგომის საკითხი რა. ძალიან მაგარია, როდესაც ცხოვრებას ხედავ გრძელ ვადაში, როგორც ფინანსურ, არა მარტო ფინანსურს და მეორე მხრივ ეხა მაგ ლოგიკით რომ ისჯელო ეხა მე რაც ვთქვი, მაგ ლოგიკით შეიძლება არც სწავლა იყოს ლოგიკური გადაწყვეტილება ეხა. ხვალინდელ დღეში თუ არ ხარ დარწმუნებული იდეაში, რატომ ვითარდები რა, სისულელეა მესმის. არა, სისულელე არ არის, ბალანსის ამბავი მგონია რა. ზუსტად, ბალანსის ამბავია, ხანდახან სიტყვა იყო ჩემი ჩიტდეი მნიშვნელოვანია. აი ზუსტად, ხანდახან აბსოლუტურად გეთანხმები, ხანდახან მაგიტო ვთქვი რა.